Kamar džubat, adam je nebo. Iše tvari zemi da sa ubare. Čer hoj mi tvam ki će bro, iš citeli tvari obidro, si si citele atmosfero si mi tom arari sro. Atmosfero sigane, zalijan sirija, ima stanje da li biti rati da mi da sak, kani koje ti spartovi, ja. Neće citeli ik veru najkos, moram. Sva, sva je si case bo. Sva najri, mak izdam ki će bo. Aj, citeli hua, citeli hua. Spektri ho, spektri ho, mislite. Ik titeliz garda, ho, sopere veća. RTS mi tkari, tu atmosfero zbralja. Pere pširat vorga dadis. Pere pširat vorga dadis, pare. Tu citelija. Rato ik cvane carari, lurđi carari, rato. Aj, lurđi arari, tkada atmosfero štankavs. Lurđi tkada, rato cvane arari. Rato italija arari. Cvane, rato arari, cvane. Atmosfero zbrali arari is. Ega is interferenciuli surati. Nahivar čtilebis konusis ikit. Frenelis teoria. Fizikadan, optikidan gaiksenet. Interferenciuli surati. Newtonis golebi. Shuash ari tsiteli. Amiget. Is swaperisebi kide shors ari upro. Mat shoris aris tantkvis zolebi. Da, განათების ადგილზე უწევს ეგენი. Არი კი? განათებული როცა თვარი. Და ამიტომაც არა ჩანს. Მაგრამ თუ კი ჩავთვლით რომ ჩრდილში შედის თვარი დედამიწისა და ატმოსფეროდან აღწევს იქ სინათლე, მაშინ უშუალოდ წითელი ფერის შემდგომ უნდა იყოს. ამიგეთ ის სიმწვანე, მწვანე ფერი. რატომ არ არის? Ara ginatsvali, dedamica patara am tvares danshterebit. Gamiget. Da ikit ragats interpretsiul surati zleva. Da titlat im doma chans. Tvare gatsilebi didia dedamitsase. Tvaris garshemo trialebs pirikit dedamitsa. Da akeda gorniat ro pirikit tvare trialebs dedamits garshemo. Ai ფაზები როამ თვარის იმას გულისხმობ თორე რომ ჩადის ამოდი დედამიწის რეალიზ გამოხდება იქ ნუ უცებ რო ვინც კარგად არის ეგ აიმის განმარტავ რა აი ფაზები რო კეთდება იმიტომ კეთდება რომ დედამიწა რეალებს თვარის გარშემო გამიგეთ თან იგივე კუთხური სიჩქარის რას თვარის აქვს საკუთარი ღერძის მიმართ და ცალ მხარეს ხედავთ თვარისას ანუ დედამიწა არის რაღაცა პრის ნაწილაკის ონჩი რა, პატარა რაღაცა, რომელიც დიდი რაღაცა, გრავიტაციის უდიდესი მქონე რაღაცა სხეულის გარშემო ტრიალებს თან ისე, ჩაჭერილია მისი გრავიტაციის მიერ. Და ჩვენ ხედავთ სულ ცალ მხარეს. ისევე როგორც ბავში, პატარა აგვა ბავში ხედავს დედის ცალ მხარეს ძუძუებს. Აი ისევ ხედავთ ჩვენ მარტო ცალ მხარეს ფარისას, გამიგეთ? დედამიწა არის მთვარის შვილი. გამიგეთ? შავიდა თქვენ თავებში? ვერ შავიდა? აბა სადეთ? სადეთ შეყვანა თავზე ნელ-ნელა შაიყვანე და შავა.